მოდი გავარჩიოთ კიდევ ერთი მექანიზმი კეტონთან დაკავშირებით. Თქვათ, გვაქვს ესეთი კეტონი, რომელიც დაკავშირებული არის აქეთ მხარეს ისეთ ნახშირბადთან, რომელიც კიდევ ორ ნახშირბადთან აკავშირში, რომლებიც CH3-თან არის მოკლედ კავშირში, ორ ცალთან ეს ნახშირბადი და განსხვავებით დანარჩენი წყალბადებისგან ამას აქ მივახატავ, იმიტომ რომ შედარებით მნიშვნელოვანი იქნება და ამ წყალბადს აქვს ორი თავისუფალი წყვილი ელექტრონების და თქვათ წყალში არის გახსნილი, მაშინ ვიცით რომ გვაქვს წყლის მოლეკულები და ასევე გამოერევა ჰიდრონიუმის მოლეკულები. ესე იგი, აქ გვაქვს კიდე ერთი, მოდი მას ცოტა ესე პირდაპირ არ დავაჯახებ, ვიტყვი რომ ამ ჟანგბადს ეს არის წყლის მოლეკულა, ხო? ამ ჟანგბადს აქვს ერთი თავისუფალი წყვილი და მეორე თავისუფალი წყვილის ნაცვლად შეიძლება იყოს ბმაში კიდევ ერთ წყალბადთან, ხო, ან პროტონთან. ეხლა შესაძლებელია რომ ამ ჟანგბადმა კეტონიდან გაუზიაროს თავისი ელექტრონი აი ამ წყალბადს და შედეგად მივიღოთ აი ესეთი სტრუქტურა. ესე იგი, შედეგად ანუ წაართვას წყალს, კი არა და ჰიდრონიუმს ეს პროტონი დატოვოს წყალი მარტო და მაშინ მივიღებთ ესეთ ნაერთს, ესე იგი გვექნება აქ O თავისი ბმებით, აქეთ ეს ყველაფერი იგივენაირად არის, ქვემოთ ეს წყალბადი და ზემოთ გვექნება 1 და 2 და აქ 1 და მერე ბმა. ანუ სიმდურეში ეს ბმაში არის ახლა ამ წყალბადთან. და ცალკე აქეთ გვექნება ჩვეულებრივი წყლის მოლეკულა, რომელმაც დაკარგა ეს ჭარბი პროტონი, ხო? თან, ანუ ისიც უნდა ითქვას, რომ როცა ბმაში იქნებოდა ამ წყალბადთან ეს ჟანგბადი, აქ გვექნებოდა დადებითი მუხტი და ეხლა ეს დადებითი მუხტი აღარ გვექნება, იმიტომ რომ წაიღო ეს პროტონი და ელექტრონი დაუბრუნდა ამ ჟანგბადს. ახლა ამ შემთხვევაში, რადგან ეს ჟანგბადი არის ბმაში ამ წყალბადთან, აი აქ გვექნება დადებითი მუხტი და შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე ამის რეზონანსულ სტრუქტურაზე. ანუ ამას ექნება თავისი რეზონანსული სტრუქტურა, რომელიც აი ესე წარმოიქმნება ამ კარბონილის ნახშირბადს შეუძლია რომ გადასცეს ელექტრონი ამ ჟანგბადს, რაც ნიშნავს რომ ეს ჟანგბადი გახდება ახლა ნეიტრალური, ესე იგი ბმაშიც იქნება წყალბადთან, ანუ აი აქ ბმაში არის წყალბადთან და გარდა ამისა ექნება ორი წყვილი თავისუფალი ელექტრონების, მაგრამ ორმაგი ბმის ნაცვლად ახლა გვექნება ერთმაგი ბმა, აქეთ რაღაცები იგივე, აქ გვექნება ეს წყალბადი ისევ და ამჯერად უკვე აი ეს კარბონილის ანუ მივახატავ, მოდი აქ მაქვს ნახშირბადი, ხო? აი ეგ ნახშირბადი აი ეგ რაც არის, გახდა ახლა დადებითი მუხტის მქონე, იმიტომ რომ გასცა ელექტრონი. და ესე იგი ეს ორი არის ერთმანეთის რეზონანსული სტრუქტურა, ანუ რეალობა ამათ შორისაა სინამდვილეში, არც ზუსტად ერთი არის და არც ზუსტად მეორე ეს ნაერთი და ნუ ერთმანეთს უფრო სტაბილურს ხდიან და ასევე მივაქციოთ ყურადღება რომ ანუ ეს რეაქცია შეიძლება ორივე მიმართულებით წავიდეს, ანუ შეიძლება წყალი მოვიდეს ამასთან და წაართვას პირიქით პროტონი, ხო? ახლა მოდი გავაგრძელოთ კიდევ პოტენციური განვითარება რაც შეიძლება იყოს. რეალურად ამას დიდად არ სიამოვნებს რომ არის დადებითი. ასე რომ კარგი შანსია აი ეს წყალბადი რა ელექტრონსაც უჭირავს აღმოჩნდეს აი ამ კარბონილის ნახშირბადთან და ამისთვის ანუ ამის განსახორციელებლად საკმაოდ კარგი კანდიდატი არის ისევ წყლის მოლეკულა, ხო? წყლის მოლეკულა, რომელიც თავისთვის არის თავისუფლად დაცურავს, თუ სწორად მოხდა ურთიერთქმედება, ანუ სწორ მომენტში დაეჯახა, ასე ვთქვათ ამას, მაშინ წაართმევს, ანუ შეგვიძლია შევხედოთ, ანუ შეგვიძლია გავიხსენოთ რომ არის სუსტი ტუტე, გაუზიარებს თავის ელექტრონს ამ წყალბადს და თუ სწორად მოხდა ურთიერთქმედება, ეს ელექტრონი რომელიც წყალბადთან იყო, წავა კარბონილის ნახშირბადთან და შედეგად აი ეს არის, ანუ წონასწორობაში იქნება ეს ორი მდგომარეობა, ანუ შექცევადია ბრჭყალებში და აქეთ რა დაგვრჩება, მოდი ჯერ გავაკეთოთ, აქ გვექნება ესე იგი ჟანგბადი, რომელიც კავშირში არის წყალბადთან, ანუ ამ სურათს ვიხატავ. შემდეგ ასე არის ერთმაგი ბმა, აქეთ ერთმაგი ბმა, აქეთ გვაქვს ეს ჯაჭვები თუ რაც არის და რადგან ელექტრონი გადაეცა, აი აქ რადგან ელექტრონი მივიდა ამ კარბონილის ნახშირბადთან, გვექნება აქ ორმაგი ბმა კარბონილის ნახშირბადსა და ალფა ნახშირბადს შორის. და წყლის მოლეკულას რაც შეეხება, რომელმაც მიიღო წყალბადი, რადგან ელექტრონი გასცა იმისთვის რომ გასცა რა გააზიარა იმისთვის რომ ბმაში იყოს ამ წყალბადთან, ანუ ჰიდრონიუმი გვაქვს ისევ, აქ გვექნება დადებითი მუხტი
აი ამ ჟანგბადისთვის. და ესე იგი რა მოხდა ანუ საბოლოო ჯამში? დავიწყეთ კეტონით, აქ გვაქვს კეტონი. შეგვიძლია იმაზეც ვისაუბროთ, რომ აქეთ გქონდა კარბონილი და კარბოქსილი და შემდეგ აქ გქონდა მოვედით ალკოჰოლამდე, მაგრამ ეგ არ არის გადამწყვეტი, პირდაპირ ბოლოს სადაც მივედით ეგ დავწეროთ და ესე იგი დავიწყეთ კეტონით, ან მოდი ესე დავწერთ, დავიწყეთ კეტოთი. ესე. და მოვედით ენოლამდე. ენოლამდე. და რატომ ენოლ? იმიტომ რომ ეს არის აი ეს ნაერთი რაც მივიღეთ არის ალკენიც, ანუ ენ და ალკოჰოლიც და შესაბამისად ენოლ შემოკლება. ანუ ამ ვიდეოს მიზანი იყო რომ უბრალოდ გვენახა როგორ შეიძლება კეტონისთვის გარკვეული მექანიზმით განვითარდეს მოვლენები და რანაერთამდე მივიდეს ეს კეტონი. თან ანუ საკმაოდ პოპულარული ნაერთი კი, მაგრამ პოპულარული მექანიზმი არის რაც ორგანულ ქიმიაში გვხვდება და თვითონ ნაერთის პოპულარული არის და ეს ორი ნაერთი ერთმანეთის არის ტაუტომერები. ესე იგი ესენი არიან ერთმანეთის ტაუტომერები. ტაუტომერები. და ეს პროცესი რაც ახლა გავიარეთ აქ იყო ტაუტომერიზაცია.